მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორი დასტა. ერთი აი ეს, ჩემი მზიან ფერებში, მე ასევე ძახი, ეს არის ოქროს ბორბალი, ასე ქვია ამ ტაროს და მეორე ოშო ძენ ტარო. ოშო ძენ ტარო. Ახალ წლამდე დარჩა სულ რაღაც 12 დღე. Ვნახოთ, როგორ ჩანს ეს 12 დღე. Რა შეიცვლება ახალ წლამდე? სიკეთისკენ. Ვნახოთ, რა გაირკვევა. Ის გაურკვეველი სიტუაციებიც, რომელ სიტუაციაშიც თქვენ ახლა იმყოფებით. Ეს არის გაჩერებული ურთიერთობა, ეს არის ფინანსური პრობლემები, ეს არის ჯანმრთელობის პრობლემები თუ რაც გინდათ. ნებისმიერი საკითხი. Ახალ წლამდე როგორ მოგვარდება, როგორ მოწესრიგდება ეს საკითხები ვნახოთ. აბა შევეკითხოთ ტაროს ერთი და რას გთავაზობთ ტარო, რა რჩევებს გაძლევთ. აბა შევეკითხოთ ერთი. ესე იგი ორი დასტა იშლება თქვენთვის, ერთი ოქროს ბორბალი და მეორე ოშო ძენ ტარო. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა თქვენი განწყობა. თქვენი განწყობა როგორია? Წინა საახალწლო განწყობა როგორია თქვენი? Ნახეთ, აქ ჩანს სიტუაცია. Ეს არის კვერთხების მეფე ამოვიდა აქ და სამიანის კვერთხები. Შეიძლება თქვენ უკვე იცით, რა წარმატებაც გელოდებათ. იცით თუ არა? Თუ არ იცით, მაშინ ტარო მიცის უკვე. Უკვე ტარო მიცის ეს ინფორმაცია, წინასწარ იცის უკვე ტარო. Რამდენადაც სამყარო გესაუბრებათ თქვენ ტაროს საშუალებით. თქვენ გელოდებათ დიდი წარმატება. Ეს ორი არკანი შეიძლება გავშიფროთ ორი მიმართულებით, ორნაირად. ერთი, გამართლება კონკრეტულ საკითხში, ფინანსურად, კარიერულად, თქვენი, როგორ გითხრათ, პროფესიული ზრდა ჩანს, სამსახურის შეცვლა ჩანს, შეიძლება ვისაც გადაწყვეტილი აქვს საზღვარგარეთ გამგზავრება, სამუშაოდ, აი ესეც ჩანს. და ნახეთ, სამიანის კვერთხები. Ეს არის სიტუაცია, როცა წარმატებულ გზაზე ხართ, გესმით, უკვე შემდგარი. Ეს არის დასაწყისი. Თქვენ უკვე კარგად იცით თქვენი გეგმები, თქვენი მიზნები, თქვენი დასახული მიზნები, ყველაფერი რწმენით და იმედით ხართ. Და როცა ადამიანი რწმენით და იმედით არის, ხო, იქ უკვე ნახევარი საქმე ჩათვალეთ, რომ გაკეთებულია. აბა ვნახოთ ერთი ოშო ძენ ტარო როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. ოშო ძენ ტარო ხედავთ ასეთნაირად. Თქვენ ხართ ფიქრის პერიოდში, ფიქრის, როცა აცნობიერებთ ყველაფერს, როცა გრძნობთ, რომ რაღაცა დიდი ცვლილებების წინაშე გეხართ. Და იცით რა არის, გინდა თუ არ გინდათ, რაღაცების გადაფასება უნდა მოახდინოთ, იმიტომ რომ ან უარი უნდა თქვათ, ან საერთოდ, როგორ რაღაცა იცით, წარსულში უნდა გაუშვათ. წარსულში, იმიტომ რომ უბრალოდ შორდებით აი ამ ყველაფერს, აი ამ პრობლემებს, აი ამ რაღაცა სასიხარულოა თუ საწენია თუ აი ყველანაირ რაღაცა სიტუაციები, რომელიც თქვენ ადრე გართმევდათ ენერგიას, გესმით, ასე თუ ისე, უარყოფითად თუ დადებითად, რაღაცნაირად ამეების გადაფასებას ახდენთ და როგორც აი ხორცაკებ მანქანაში რომ გავუშვებთ ხორცს, ხო, და აი გადამუშავებული რომ გამოდის, ხო, აი ისეთნაირად ღებულობთ თქვენ ამ თითოული განსაცდელიდან, თითოული სამყაროს მიერი გაკვეთილიდან რაღაც სათქვენო კარგს, კარგს ღებულობთ, გესმით, და აი ნახეთ, აი აქ ჩანს, რომ თქვენ ახდენთ განთავისუფლებას ნეგატიური აზრებისგან, ნეგატიური ფიქრებისგან და აი ამაზე მუშაობთ. გაქვთ ეს ცოდნა ყოველ შემთხვევაში? Გაქვთ, არ ვიცი, მედიტაციის ტექნიკას განახორციელებთ ყოველდღიურად, თუ ლოცვებია, თუ რა არის, ყოველ შემთხვევაში თქვენ გაქვთ ეს ცოდნა, როგორ გაინთავისუფლოთ თავი ნეგატივიზმისგან, ნეგატიური აზრებისგან. Აი ნახეთ, აქ ჩანს კიდევ სიტუაცია, როცა
თქვენ ზათხართ რომ დამოუკიდებლად გადადგათ ნაბიჯები. დამოუკიდებლად გადადგათ ნაბიჯი ეხლა, რასაც ადრე ვერ გააკეთებდით. Თითქოს თქვენ გაზრდილი ხართ, როგორც ჩიტი გალიაში, აი როგორც ჩიტი ძალიან ისეთ ოჯახურ, ძალიან მყუდრო, ძალიან ისეთ შვიდ ატმოსფეროში, როცა მშობლები ზრუნავდნენ თქვენზე და ცივნიავს არ გაკარებდნენ. ოთახის ჩიტი. დაამთავრეთ სკოლა, შემდეგ უმაღლესი, შემდეგ პირად საკითხებში შეიძლება არ გაგიმართლათ, მაგრამ აი ნახეთ როგორი რაღაცა ადამიანი, რომელიც გამოდის გარეთ. Რომელიც გამოდის აი ამ ჩაკეტილობიდან, როგორც წიწილა კვერცხიდან, გესმით? Და აი გინდათ რომ შეიგრძნოთ ეს ცხოვრება, თავისი პლუსებიანა, თავისი მინუსებიანა, რაღაცა ღრუბელივით გინდათ რომ შეისრუტოთ. თქვენ მზადხართ ამისთვის. Იმიტომ რომ ნახეთ, თქვენი ინდივიდუალობა ჩანს. Თქვენი ძალიან ძლიერი სული. Მიუხედავად იმისა, რომ ფაქიზად ხართ გაზრდილი, ფაქიზად ნუ შეიძლება ძალიან ვაჭარბებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შვიდობიანი ბავშვობა, შვიდობიანი ყრმობა ქონდათ. Და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ თქვენები, თქვენი ოჯახის წევრები ცდილობდნენ, ნუ ეს თავის და უნებურად, თვითონ კი არ უნდოდა, თავის და უნებურად ხდებოდა, რომ თავის ჭკუაზე გაეტარებინათ. Თქვენი ერთი წამით ვიღაც მირეკავს. Უკაცრავად დამირეკეს. Არ მიყვარს ხოლმე, როცა ასე საუბრის დროს რეკავენ ან შემკითხველთან, ან ჩემთან. Მე იმ წუთში ვთიშავ ხოლმე, მაგრამ ზოგჯერ შემკითხველი პასუხობს ხოლმე და ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ როცა ინფორმაცია მოდის ტაროდან, ხო, იმისი გაწყვეტა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. Მოკლედ, აი აქ ჩანს, რომ თქვენ ჩანხართ ძალიან ინდივიდუალური. Იმის თქმა მინდოდა გავჩერდი, რომ ესე იგი, თავის დაუნებურად თქვენები, აი სიტუაცია, ის ოჯახი, სადაც თქვენ იზრდებოდით, სადაც თქვენ სწავლობდით, სადაც თქვენ მოძრაობდით, ხო? აი ეს ადამიანები თითქოს გახვედრენ საკუთარ აზრებს თავს, გესმის? მაგრამ თქვენ შემთხვევაში, თქვენ გაგიმართლათ და კარგი მიმართულებით წახვედით. მაგრამ ნახეთ რა ხდება, თქვენი აზრი, თქვენი აზრის გამოთქმის საშუალება არ ქონდათ, უბრალოდ არ დაგჭირვებიათ, რომ თქვენი აზრი წარმოგეთქვათ და თქვენი ინტერესით გევლოთ, გესმით? Თითქოს ემორჩილებოდით აი რაღაცა გარემო ცვას, გარემო ადამიანებს. მაგრამ ეხლა, როცა რაღაცნაირად შემოგეცალათ, იცით, ეს ადამიანები, არ ვიცით, შეიძლება თქვენ თვითონ ეცადეთ, რომ გასულიყავით მათგან, დამოუკიდებლობა მოგენატრათ თუ მოგინდათ. Მოკლედ, სიტუაცია, როცა შეიცვლება, როცა თქვენ აღმოჩნდით სიტუაციაში, როცა შეიცვალა რაღაც თქვენი სიტუაცია და გახვედით ცალკე. აი ნახეთ ცალკე როგორ გრძნობთ თავს. Ცალკე თქვენ აღმოაჩენთ საკუთარ თავში ლომის თვისებებს, ლომის, ანუ გაძლიერებული, გესმით? Როცა ადამიანს უნდა ინდივიდუალური იყოს, როცა ადამიანს სურს, რომ ყველასგან განსხვავებული იყოს, რომ თქვენ არ ხართ ის ცხვარი, რომელშიც ადრე იყავით, ცხვრის ფარაში, ხო, დამორჩილებული, მორჩილი და ასე შემდეგ. ცხვის სიტყვაზე, რომ დადიოდით ცხვის რჩევებზე. Ეხლა უკვე სხვა ხართ თქვენ. Ეხლა უკვე გინდათ საკუთარი ინდივიდუალობა გამოიჩინოთ, საკუთარი ნაბიჯები თიაროთ და თუნდაც მარცხი მოყვეს ამ ნაბიჯებს, ხო? აი თითქოს ამისთვისაც მზად ხართ. Და ეს სრულიად მართალი და სრულიად სწორი ბრძანდებით, იმიტომ რომ ადამიანო თუ არ გაიარა თავისი რაღაცა ცხოვრებისეული გამოცდილებები, თუ არ რანაირად უნდა გავიზარდოთ ისე სულიერად, ხო? რანაირად უნდა მივიღოთ გამოცდილება, რანაირად უნდა შევიძინოთ ჩვენ სიბრძნეები, ხო? ასე ხო მოგვატყუებენ სხვები, რომლებიც უფრო გამოცდილები არიან. ასე რომ იმოქმედეთ, გადადგით საკუთარი ნაბიჯები და შექმნით საკუთარი ცხოვრების სცენარი. Თქვენ უნდა იყოთ თქვენი ცხოვრების სცენარისტი და რეჟისორი. აი ესეთი სიტუაცია. Მოდით ახლა ვნახოთ, ახალწლამდე დარჩა რამდენი დღე? 12 დღე, ხო? 12 დღე დარჩა ახალწლამდე. ეს ტაროს გაშლა იქნება აქტუალური არამარტო აი ამ პერიოდში, არამედ როცა მნახველი ნახავს ამ ვიდეოს, აი ამ პერიოდში, ახალწლამდე რამდენიმე დღით ადრე. Ნახოთ ახლა ახალწლამდე თქვენ რასაც ელოდებით. რაღაცის მოწესრიგება, რაღაცის დავაგება. შეხედოთ ერთი რა ხდება.
Ese, ese gi, acamodis ac, acamodis, ese ti situația, acamodis ac metki. Ese gi, tsxriani tasebi, ese ari materialuri, talen kargi ragatsebi amovida, citit. Acamovida materialuri, eti utkheoba, nahet, finansuri gamartleba, samsakhurshi tsarmateba, profesiuli zrda, stavla, kariera. Ai saris es, tsarmatebis argani. Შეიძლება თქვენთვის პრიორიტეტი იყოს სწორედ აი ეს საკითხი, წარმატება ფინანსებში, კარიერაში. Და ნახეთ რა ხდება ახლა. Აქ ამოდის კიდევ მეორე სიტუაციას. Ცხრიანის კვერთხები, რაღაცა კარგი პერსპექტივა მოდის თქვენკენ, მაგრამ რატომ იხევთ უკან? Ემოციებთან არის დაკავშირებული, ძალიან გინდათ შესვლა, მაგრამ უკან იხევთ. Tan apirept nabijis gadat gmas, magram icit ra gamarjoba tkvens kharis ari, minda gitkhrat upiratesoba. Nakhet ayak minda es gachvenot parem. Tskhrianis kvertkhebi amovida, es aris sinadadeba tkventan rom ktavazot ragatsa situatsia. Da tkven unda gadadgat nabiji. Ucan ar daihiot, ezare tkveni situația. Tkven tu ar shedgavt nabijebs, sva sheva da sva shekhteba is gamarjoba, rats tkven mogelit. Gesmit? Ai es gaithvalisinet. Ak chans kidev meotsi arkani, es aris uke pasukhis geba, bevri ramis gamo, me ar vitsi khla tkven ris gamo unda agot pasukhis samqaros tsinashe, magram unda agot, vinaidan ai amis mere, itsqeba ragatsa akhali. Anu gamontavisupleba xteba ai am ragatsa ertkvari tsodvebisgan, tsdari nabijebisgan, gadaphaseba autslebot unda moaxtinot da qvelaperi ase vtkvat, unda gadaamushavot pozitivis ch'rilshi, gesmit qvelaneri negativi unda gadaaktsiot ragatsa ese unda daamushavot da pozitivurat unda gadaaktsiot. Ra fikrebits konda tken negativi fikrebi rats გიმოძრავებდათ ტვინში, ეს ფიქრები ყველაფერი პოზიტივით გაჟღინთეთ, სიყვარულით გაჟღინთეთ და აი ისე უნდა იყოთ. აი ეს არის პასუხის გება, პასუხის გების კარტი და რაზედაც დაუშვათ საკუთარ თავს დამნაშავედ გზნოთ, იმაზე უნდა სამყაროს უთხრათ ბოდიში, ან ნუ რა ვიცი, შეიძლება კონკრეტულ პიროვნებასაც შეიძლება დაჭირდეთ, უნდა დაჭირდეთ ბოდიშის, ბოდიშის თქმა, ეს არის ზოგჯერ ძალიან კარგი რაღაცა, ეს არის სულის წამალი, რომ მოგეხსნათ ეს ტვირთი, არა მარტო თქვენ, იმ პიროვნებასაც თქვენ წარმოიდგინეთ, ვისაც ბოდიშს ეუბნებით, იმიტომ რომ ეს იქნება მაგალითი თქვენგან, გესმით, იმიტომ რომ ბოდიშის თქმა ზოგადად ბევრს ეძნელება. Ბევრმა არც იცის საერთოდ ბოდიშის თქმა. Ამიტომ თქვენ თუ ეტყვით იმას ბოდიშს, ხო, ვინც არ უნდა იყოს, იმას უბრალოდ გაიხარდება და თქვენთან ერთად იმასაც გაუნათდება გონება. ისიც დაფიქრდება, რომ აი მე ეს ადამიანი ბოდიშს მეუნება. Მიუხედავად იმისა, რომ მე არ ვიყავი ღირსი მისგან ბოდიშისა, მაგრამ ის მაინც მეუნება ბოდიშს. ესე იგი, როგორი კარგი ადამიანია. Ასე რომ თქვენ გააღვიძებთ ერთდროულად თქვენშიც აი ამ ბოდიშის თქმის აი ამ საშუალებით პიროვნულად უფრო გაიზრდებით და მასშიც გააღვიძებთ ადამიანობას. აბა ვნახოთ ერთი ეს რაც შეეხება პასუხის გება თქვენ საქციელზე და სამყაროს წინაშე. Აბა ვნახოთ ერთი როგორ ხედავთ კიდევ რა ხედავთ აბა ახალწლამდე. Კიდევ რა ხედავთ ახალწლამდე ვნახოთ. Მოკლედ, დიდი ტრანსფორმაციის პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. Რაღაცა მთავრდება და რაღაცა კარგი იწყება. Აი, ნახეთ, აქ ამოხვედით, ნუ ემოციური ადამიანი ჩანს, ფიქრიანი. Და სხვადასხვა აქ ამოვიდა პირადი საკითხებიც, თქვენთან დაკავშირებით პიროვნება, რომელიც გელოდებათ, იცით რა არის, ელოდება თქვენგან რაღაცა პასუხს. Ელოდება და მოწყენილია ეს ადამიანი. Აქ ჩანს სამყარო შეწევნაც, ნახეთ? Თქვენს წინაშია სიტუაცია, როცა ძალიან ადვილად შეგიძლიათ თქვენ შეაღწიოთ რაღაც კარგ სიტუაციაში. Კარგ სიტუაციაში გადადგათ და შედგათ ნაბიჯი. საერთოდ არ იქნება სიძნელე, იმიტომ რომ სამყაროს დახმარება იქნება თქვენთვის. აი ეს არის ეს არკანი, სამიანის მონეტები. Da, aici, în hart, când tasebis de dupali,
თასების დედოფალი. Ეს შეიძლება იყოს მამაკაცზე და შეიძლება იყოს ქალბატონზე დას, მაგრამ უფრო მეტად ქალბატონზე იმუშავებს ეს არკანი, ვინაიდან ქალბატონია გამოსახული. Დედოფალია ბოლოს-ბოლოს, ოღონდაც ემოციური დედოფალი. Თქვენ სანამ რაღაცა საქმეს გააკეთებთ, აი ეს მინუსი გაქვთ. Ერთი მინუსი გაქვთ, რომ სანამ რაღაცა ნაბიჯს გადადგავთ, ჯერ იხარჯებით ემოციებში. Ჯერ ფიქრობთ, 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 ფიქრობთ. Ადამიანს ისე არაფერი არღლის, როგორც ფიქრები. Აი ეს დაიმახსოვრეთ. Ადამიანი იღლება ფიქრებისგან და არა ფიზიკური მუშაობისგან. Ფიზიკური მუშაობა პირიქით მუხტავს ადამიანს და ფიქრები კი ფიტავს. Აი ეს უნდა გახსოვდეთ. Ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, თუ გინდათ რომ ადვილად გადალახოთ ყველანაირი პრობლემა და მითუმეტეს როცა სამყარო გიწყობთ ხელს, რადომაც არა, უნდა გაითვალისწინოთ ეს რომ ყველანაირი ფიქრი თქვენ აკონტროლოთ. Negativuri fikrebi da mkholot pozitivi, mkholot pozitivi da mkholot pozitivi. Ai ese. Ekhov vnakhot oshodzen tarosats shevekitkhot, ras khedas tsina saakhatso dgheebshi, vnakhot da ase davasrulot. Cina sa ahalz o dghebshi, rogor khedavt. Mokret ghirs motpineba. Aha. Gadasarebi. Nakhet, ragatsa, itsit rogori situatsia, ro adamiani rotsa itmens, rom ai gindat ragatsis miqzeba, kho, da amis gamo tken itmend da miaghzet kidevats. Ai nakhet. Motmineba. Samparos tsikli. Da, თვითონ მოთმინებად წერია. Აი აქ ცისარტყელა. Ეს როგორ რაღაცა იცით, თქვენი სულის გამოცდა. Რამდენად შეგიძლიათ მოითმინოთ წარმატებისთვის და ნამდვილად ღირს. Ნამდვილად ღირს მოთმინება, ბევრ ამეზე უარის თქმა, იმიტომ რომ თქვენ გელოდება დიდი წარმატება. Ეს ისეთი სიტუაცია, როცა ერთ ჩვენიერ დღეს დაჭდებით და საკუთარ თავს ეტყვის, ეტყვით, ეს რეები გამოვიარე, რა კარგია რომ ყველაფერი წარსულშია, დღეს რომ ასეთი ბედნიერი ვარ და ასეთი კმაყოფილი, მხოლოდ ჩემი წარსულის დამსახურება არის და თქვენ მადლობა უნდა უთხრათ წარსულს, რა თქმა უნდა, ვინაიდან ამ წარსულმა თქვენ მოგცათ ის ძვირფასი გამოცდილებები, რომლებმაც თავი დროზე ალბათ ბევრი გადიrat და რაღაც არასასიამოვნო სიტუაციები შეგიქმნათ. Მადლობა იმ წარსულს. Თქვენ იქნებით ბედნიერი, კმაყოფილი საკუთარი თავის და წარსულის, აგრეთვე იმ ადამიანების, რომლებმაც გასწავლათ სწორი ნაბიჯების გადადგმა. Და აქ გამოსა კიდევ ერთი წყალქვეშა დინება. წყალქვეშა დინება, ანუ რას ვეძახიმ იმაგას? წყალქვეშა დინებას. Ეს არის გამაფრთხილებელი ტაროსგან. Ნახეთ? Როცა თქვენ წარსულის, როცა წარმატებას მიაღწევთ, თავში არ აგივარდეთ. Ეს შეიძლება ისეთი წარმატება იყოს, თავბურ დამხვევი. Холот მოქმედებს წარმატება თავბრუ დამხვევად ვიზე როგორ ადამიანებზე, რომლებიც მენტალურად არ არიან სათანადოდ განვითარებული. Რომელთაც შეუძლიათ ადვილად აუვარდეთ თავში, გაამაღდნენ პატივმოყვარეობისკენ მიდრეკილება და ასე შემდეგ. Თქვენკენ მოდის დიდი წარმატება და ეს უნდა მიიღოთ როგორ წარმატება სამყაროდან წამოსული მადლი. Სამყაროს საჩუქარი. Madloba utkharit samqaros da mdumaret miiget es sachukari. Es aris tkventvis da ar gaabazrot qelgan tkens dakhalebshi imastan amastan, imitor es aris tkveni madli. Tkven aritsit sxvebi rogor mogismenen, geshinodet shuriani adamianebis. Ramneantats qvelaze didi magia soret shurian adamianshia. Ar ari ak autsilebeli ro vigatsam vigatsas ragatsas saplavis da samarkhis is gauketos rasashinelebebs vaxsenep, magram geunebit shuri შური ეს არის დიდი შავი მაგია, რომელსაც ადამიანები ერთმანეთს უკეთებენ. Აი ეს არის. Ასე რომ გეშინოდეთ შურიანი ადამიანებს. Აი ეს რატო ვთქვი? Თავში არ აგევარდეთ, თქო რა, და ესე ძალიან აფიშირება არ მოახდინოთ თქვენი იმ წარმატების, თითოეული წარმატების, რომელიც მოვა. Ახალ აი დადგომ, ახალი წელი რო დადგება, აი მომავალ წელს ძალიან წარმატებულს ხედავს, მოკლედ თქვენთან მიმართებაში და ეს დაიწყება აი ამ დღეებშიც. Ახალ წლამდე ეს ტენდენცია უკვე ძალიან შესამჩნევი იქნება და გადავა მომავალ წელსაც. აი ესეთი სიტუაცია ჩანს, შემოკარგება, მოთმინებით თქვენ მოიგებთ. მოთმინებით მოიგებთ.
და აქაც კიდევ რა იყო, რაღაცა კარგი კარტები ამოვიდა აქაც. ერთი წამით. Აი ეს იყო, ესეც. Ara unde mă vina hoi scarte, e ce amit. Ai, mă vina he. Nahet. Ai. Ești dasti dan, ești programa mă vida. Ras pedist alze asla, țarmat eba, sam sa huris șețla, profesiul izrda, da țarmat ebulic za. Ai șans, ahalt lam de treb și de mereț. Ești erti, da meore oșozent aroscanti, ești pasuhi. Ai, ese tiro miahce tu pe am pe la pers, meret cu enigma copile pe chans. Asirom, mot pine bahis, n-am duilat, mot pine ce mu cargo, mag rutinul imușa, obida mag mot pine bit, cu enigma miahce tu bev, arg rahat asta, dit armate bas. Te sulir sim și des rat savaria. Didi ma dobarom mi ure, didi ma dobarom mis minet, gamu hate tu eni, sabes de leba video scemot, da like it, moit onet, si toli moit oneba, tu eni moit oneba, nici nu va nesie cem twist, cu eni twist arosuit, aros arhis armate ba gan vitare bistuis. Rače heba personalul at visat moge surubat taros gashla, și gizle dami reko, dami mesijot, da od kod drosati, da tkven twist gavshalo, taro tkven savi, și gizle tkven twist tkveni ve chartulobit. Huti tskrat tskra, huti švidi švidi, sami otri sami, vime urep huti tskrat tskra, huti švidi švidi, sami otri sami, esa riche mi telefonis numeri, și gizle dami reko, dami mesijot, da od kod drosati, da tkven twist gavshalo, taro tkven savi, și gizle tkven twist tkveni ve chartulobit. Am informații, tu ești nebit. Gaptrile boli, anușe, iar ahe boli. Minda visurot, jamtiloba, bedinire, bag, argat, opna, da, tu ești zemna conodet. Mama, vă șopă, drame.